ცენტრში მუშაობას განაგრძობს მეცხვარე საინფორმაციო სამსახური. ეს არის ახალი სამზე სოფელ ჩაკვეტაძესთან ერთად. გამარჯობა. მორიგი შეტევა ქართულ ოცნებაზე კოალიციის საგარეჯოს შტაბის წევრები თამილ ადი მამედოვი და ნათიკ რასულოვი სოფელ პატარძეულთან საგარეჯოს პოლიციამ დააკავა. დაკავების მოტივი შტაბის წევრებისთვის უცნობია. ორივე მადრანი დროებითი დაკავების იზოლატორში მოათავსეს. აღსანიშნავია, რომ ადვოკატ დავით ბეჟაშვილს, რომელიც თამილ ადი მამედოვისა და ნათიკ რასულოვის უფლებებს იცავს, პოლიციამ თავისი დაცვის ქვეშ მყოფ პირებთან არ შეუშვა. ქართული ოცნების საგარეჯოს რაიონული შტაბის ხელმძღვანელი შალვა გორხელის თქმით, დაკავებულები ამ ეტაპზე საგარეჯოს რაიონულ სასამართლოში გადაყავთ, სადაც მათ ბრალს წაუყენებენ. ჯერ გარეთ აყავდა, თორემ გაიგეს, რომ მოვიდა, შეიყვანეს სამორიგეო იმაში, დროებით დაკავების საკანში, სასწრაფოდ. შემდეგ გამოვიდა, ვინმე, მე ვიმძანდები, მე ვთხარი, ეტყობა რიგით პოლიცია. მე ვარ ახმედოვის სარხინაო, იორ მუღანოს პოლიციის თანამშრომელიო და მე მათ შევხდიო, ჩვენებები მომცესო, საათები დავაფიქსირო და ადვოკატი ვეღარ შეხვდებაო. ამ თამაშიან მომდენო გამოშვებებში დაუბრუნდებით მანამდე კი ხმაური და შეხლა-შემოხლა სამტრედიის რაიონის სოფელ გომში. კახი კალაძის წინასაარჩევნო შეხვედრა დაპირისპირებაში გადაიზარდა. შეხვედრაზე მესული სოფლის მოსახლეობა ამბობს, რომ დაპირისპირების მონაწილეთაგან არც ერთი არ იყო სოფლის მკვიდრი და ისინი შეგნებულად შეხვედრის ჩასაშლელად მივიდნენ. მოსახლეობა ნაციონალური მოძრაობის აქტივისტებისგან დაჟინებით მოითხოვდა ტერიტორიის დატოვებას. ხელჩართული ჩხუბის დროს დაზარალდა ქართული ოცნების მხარდამჭერი მამაკაცი. აღსანიშნავია, რომ ინციდენტს რამდენიმე მეტრის შორობით თვალსადევნებდა სამტრედიის პოლიციის უფროსი ამინო ადამიანო, რომელიც ინციდენტში არ ჩარეულა. ქართული ოცნების კიდევ ერთი წინასაარჩევნო შეხვედრა, რომელმაც დაპირისპირების ფონზე ჩაიერა წალენჯიხაში სოფელ ობუჩი მაჟორიტარობის კანდიდატმა გიორგი ნაჭყპია მოსახლეობასთან შეხვედრა გამართა. მან შეტრებილებს კოალიციის წინასაარჩევნო პროგრამა გააცნო და არჩევნებში მონაწილეობისკენ მოუწოდა. ნაციონალური მოძრაობის რამდენიმე მხარდამჭერმა შეხვედრის ჩაშლასცა და მათ ქართული ოცნების წარმომადგენლებს თაღლითები და ქვეყნის მოღალატეები უწოდეს, რასაც შეხლა შემოხლა მოხლა. ვინც იმასთან ხარდამჭერ იმას არ ვეჩხუბებია, არა შენ ბატონო, ჩვენ რომ ამას ამბობთ, რა ბატონო, ლანდმა საჭირო გას ბარა არიო ამას ამას ადი დაბარ ხომები სიგრესთან ზუბიჩუბა იმანი შეიძლება, ვინც იმასთან ხარდამჭერ იმას არ აწყობს, ყველა თაღლითები და ყველა საქართველოს მოღალატეები ხარ. მამაში უზრდეს წინ. სი ოჯახურ უცხებ მაგრამ მე მოწერე დავხედე. სი ოჯახურ მე ზოხვადენა იშაშო არა. სი მამის ბურყვადენა. გაჭირა. ოდანდადი ხევანდინვი. ეს ყველგან მოხდება და ყველგან იქნება. იყო ერთი გალბატონი, რომელიც მე ჩემის ვარაუდით შეიძლება არც იყო ესე, ჩემის ვარაუდით შეგნებულად იყო დარიგებული, იმიტომ რომ მე გუშინ ვესწრებოდი ალასანიასთან, როდესაც იყო უბრალოდ ივანიშვილის მიერ იყო წარდგენილი დეპუტატების კანდიდატად ზუგდიდან ალასანი. ამ შეხვედრაზე ზუსტად იგივე ტიპიური შეკითხვა დაესვა ივანიშვილს. თითქოს და მეგრელებზე, მეგრელები განაცხენებული არიან, თბილისში ცუდად მოიხსენიებენ მეგრელებს და რაღაცა ასეთი მიდგომა იყო ორივე შეკითხვაში დაფიქსირებული. ეს არის მცდარი აზრი.
შინაგან საქმეთა სამინისტრო ბლანჩხუთში ზურაბ პირკველია დააკავა, რომელმაც 15 აგვისტოს ფიზიკური შეურაცხყოფა მიაყენა სააგენტო ინფოცხრის ბლანჩხუთის ბიუროს ოპერატორ დავით ჩავლეიშვილს. ნაციონალური მოძრაობის აქტივისტმა ოპერატორს თავში ჩაარტყა და კამერა დაუმტრია. ოპერატორს დაწეხილი აქვს შუბლი და დაზიანებული აქვს თვალი. შემთხვევა მაშინ მოხდა, როდესაც ბლანჩხუთის გამგეობის წინ სააგენტოს გადამღები ჯგუფი გამოჩნდა. ფართოდ მხილველები წყავს. ერთ-ერთი მათგანი გურიანიოსის ჟურნალისტი იხსენებს, რომ ინციდენტის შემდეგ გამგებლის მოადგილეს არაადეკვატური რეაქციები ჰქონდა. ის ისტერიულად იცინოდა და ამბობდა, რომ არაფერი დაუნახავს. აღძრულია საქმე ადმინისტრაციულ სამართალდარღვევის კოდექსის 163 მუხლით. ზურაბ პირკველიას 20-დღიანი ადმინისტრაციული პატიმრობა შეეფარდა, რასაც კატეგორიულად აპროტესტებს დაზარალებულის ადვოკატი. ის აცხადებს, რომ საქმე ეხება სისხლის სამართლის დანაშაულს. საქმე აღიძრა 155 მუხლით. ეს არის სისხლის სამართლის საპროცესო კოდექსით გათვალისწინებული მუხლი, რომელიც ჟურნალისტური საქმიანობისათვის ხელი შეშლის შემთხვევაში სისხლის სამართლებრივი პასუხისმგებლობის დაკისრებას ითვალისწინებს. დღეს უკვე ირკვევა, რომ მუხლი გადაკვალიფიცირდა უფრო მსუბუქ მუხლად და გახდა ადმინისტრაციული სასჯელი დაეკისრა 20-დღიანი პატიმრობა. თვლით, რომ ეს უბრალოდ არის აბუჩად აგდება ჟურნალისტების, ეს არის წახალისება ძალადობის. ზურაბ კვირკველია სამართალ დამხობად ცნეს ადმინისტრაციული კოდექსის 163 მუხლით, ანუ წვიმანი ხულიგნობი, რაცა ჩვენ შარვეთთან ხმებით ფინაიდან მის მერჩადენელი ქმედება არის სისხლის სამართლის კოდექსით გათვალისწინებული, ანუ ჟურნალისტული საქმიანობის ხელის შეშლა ჩადენელი ძალადობით. ამ ფაქტთან დაკავშირებით ჩვენ შესაბამის საჩივრებს წერთ და მიმართავთ ყველა შესაბამის უწყებას. დაკავებულია აბაშაში სოფელ მაიდანის ინციდენტში მონაწილე აქსენტი ჯანდროლაძეც. მან 14 აგვისტოს ფიზიკური შეურაცხყოფა მიაყენა სოფიო ჯანდროლაძეს, რომელიც კოალიცია ქართული ოცნების შეხვედრაზე იმყოფებოდა. აქსენტი ჯანდროლაძე სასამართლომ 5-დღიანი ადმინისტრაციული პატიმრობა შეუფარდა. წინასაარჩევნო კამპანიის ფარგლებში დარღვევებსა და ზეწოლის ფაქტებზე გუშინ უცხებათაშორისი კომისიის რიგით მეორე შეხვედრა გაიმართა. პოლიტიკურმა პარტიებმა კომისიას ინფორმაცია მიაწოდეს ბოლო ორი კვირის განმავლობაში მათ მიერ დაფიქსირებულ დარღვევებზე. ოპოზიცია აცხადებს, რომ რეგიონებში ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები მათ დევნიან შეხვედრას. სახელმწიფო კანცელარიაში მართველი გუნდის წევრობით ასრებოდნენ. თავის მხრივ ნაციონალური მოძრაობის პრესპიკერმა უცხებათაშორის კომისიას ინფორმაცია მიაწოდა კოალიცია ქართული ოცნების მხრიდან ნაციონალების საარჩევნო შეხვედრის ჩაშლის სტელობის შესახებ. რიგით მეორე შეხვედრას გუშინ პირველად დაესწრნენ არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლები. ადგილი ჰქონდა ბოლო ორი კვირის განმავლობაში ძალიან აქტიურად კონკრეტულად ქართული ოცნების და ინფოცხრის მხრიდან ისეთი ქმედებების ჩადენას, რომელიც ხელს არ უწყობს წინასაარჩევნო გარემოს სამართლიან და თავისუფალ პირობებში ჩატარებას. ამ შემთხვევაში გულისხმობთ ქცევის წესების დარღვევას ქართული ოცნების მხრიდან, როდესაც ხდებოდა ერთიანი ნაციონალური მოძრაობის მიერ ორგანიზებულ ღონისძიებებზე საკუთარი აქტივისტების მობილიზება. სამსახურიდან გაშვების ფაქტები ბოლო რას ქონდა, ის ყო მესტეიდან, სადაც 7 ადამიანს უშვებენ გაუშვეს ახლა სასაზღვროდან და სამი სამაშველოდან. ძალიან საინტერესოა, რომ სამივე სამაშველოდან გაშვებული არის ჯაფარიძე და არიან ვიქტორ ჯაფარიძის ჩვენი მაჟორიტარობის კანდიდატის უახლოესი ნათესავები და მისი გუნდის წევრები, ასე ვთქვათ. ეს ყველაფერი ცხადია, რომ ატარებს პოლიტიკური დევნის ხასიათს. ჩვენ ძირითადად ვისაუბრეთ ფაქტებზე, რაც გულისხმობს პოლიტიკური პარტიების აქტივისტების მიმართ ზეწოლასა და მუქარას, ასევე პარტიული საქმიანობის ხელისშეშლის ფაქტებს, ჟურნალისტების და ჟურნალისტური საქმიანობის განხორციელების ხელისშეშლის და ჩარევის მცდელობებს და ადმინისტრაციული რესურსების გამოყენებას. კამპანია ეშენდეხება პარტიათა რწევის წესების დეკლარაციას, პუნქტებს ამატებს და მხარეებს ხელმოსაწერად თავაზობს. არჩევნებში მონაწილე პარტიებმა ხელი უნდა მოაწერონ შემდეგ პრინციპებს, რომ არ დაუშვებენ აგრესიულ და დესტრუქციულ ქმედებებს საკუთარ მომხრეების მხრიდან. დეკლარაციის მიხედვით მათ უარის თქმა მოუწევთ საარჩევნო კამპანიის პროცესში ძალადობაზე, ამომრჩეველთან შეხვედრისა და კომუნიკაციისას აგრესიაზე. პარტიები ვალდებულებას აიღებენ არ დაუშვან სადამკვირვებლო ორგანიზაციების საქმიანობაში ჩარევა და მათი დისკრედიტაცია და არ განახორციელონ ამომრჩევლის მოსყიდვა.
დეკლარაციის ხელის მომწერმა პარტიებმა არ უნდა გამოიყენონ ადმინისტრაციული რესურსი. კამპანია ეშენ გეხება განცხადებას ავრცელებს, სადაც წერია, რომ პარტიები მზად არიან შეთანხმდნენ ქცევის წესებზე. კამპანიას უკვე მიმართა მმართველმა პარტიამ და დეკლარაციაზე ხელის მოწერაზე მზადყოფნა გამოთქვა იმ შემთხვევაში, თუ მას რამდენიმე საკითხი დაემატება. საქართველოში საარჩევნო გარემოსთან დაკავშირებულ პროცესებს ელჩების სამუშაო ჯგუფი კვლავ აქტიურად აკვირდება. მათ მიერ გავრცელებული განცხადების მიხედვით, ელჩების სამუშაო ჯგუფი საქართველოში თავისუფალი და სამართლიანი არჩევნების ყველა მონაწილისათვის თანასწორი შესაძლებლობების უზრუნველყოფის მედიაზე თანაბარი წვდომისა და კანონის უზენაესობის ფუნდამენტურ პრინციპებს უჭერს მხარს. აქვე ელჩები ყველა პარტიას მოუწოდებენ დაიცვან 17 პუნქტიანი რწევის კოდექსი და პატივისცემენ ცენტრალური საარჩევნო კომისიის მიერ დადგენილ არჩევნების შედეგებს. ელჩების სამუშაო ჯგუფი მიესალმებოდა მრავალფეროვან საინფორმაციო წყაროებზე ხალმისაწვდომობის გაუმჯობესებას, მასწრელისა და მასთოფერთან დაკავშირებული კანონმდებლობის მიღების გზით. ელჩების სამუშაო ჯგუფს მიაჩნია, რომ თავისუფალი და სამართლიანი საპარლამენტო არჩევნების უზრუნველყოფა ყველა პოლიტიკური პარტიის პასუხისმგებლობაა. საინფორმაციო ფლაერები უკვე დარიგებულია დღეს ქუჩებში, პლაკატებსაც დააკრავენ. საღამოსტი რუსთავის ქუჩებში საინფორმაციო ტიპის მსვლელობა დაიმართება. კოალიცია ქართული ოცნება რუსთავში ხვალინდელი მასშტაბური აქციისთვის ემზადება. კოალიცია ქალაქის თვითმმართველობას მიმართავს და მშვიდობიანი დემონსტრაციის მონაწილეთა უსაფრთხოების უზრუნველყოფას და სატრანსპორტო მოძრაობის დარეგულირებას თხოვს. შეგახსენებთ, რუსთავში აქციის გამართვის ადგილი დავის მიზეზი გახდა ქართულმა ოცნებამ დემონსტრაციისთვის მერის მიმდებარე ტერიტორია ან მეგობრობის დამზირი მოითხოვა, თუმცა მერიამ ორივე ადგილზე უარი განაცხადა. ქართული ოცნების არცია რუსთავში ხვალ საღამო 7 საათზე ჟიული შარტავას სახელობის მოედანზე გაიმართება. ახლა პირდაპირ ეთერში ვთავთ რუსთავს თამარ გოგრესაშვილისთან, შევიწყობთ, როგორ ემზადება კოალიცია ხვალინდელი შეტევისთვის. თამარ, მოგესალმებით. 19 აგვისტოს რუსთავში დაგეგმილი აქციისთვის სამზადისი აქტიურად მიმდინარეობს. ქართული ოცნების რუსთავის ოფისში დილიდან უამრავი მხარდამჭერი შეიკრიბა, რათა საორგანიზაციო ჯგუფებში დარეგისტრირებულიყვნენ. საორგანიზაციო ჯგუფები, როგორც მოგეხსენებათ, აქციის მიმდინარეობისას წესრიგის დაცვას უზრუნველყოფს. პარალელურად ქართული ოცნების ახალგაზრდული ფრთის წარმომადგენლებმა ქალაქის მასშტაბით გაზეთების დარიგება დაიწყეს. ისინი მოსახლეობას ინფორმაციას აწვდიან და აქციაზე ეპატიჟებიან. ეგ დავდივართ ახალგაზრდების ჯგუფი, ქართული ოცნების მხარდამჭერი ჯგუფი, ვარიგებთ გაზეთებს და ვახცენთ მოსახლეობის ინფორმირებას. ნაპირები ბევრია და იმის ნახევარიც რომ შემსრულდა, მე მგონი ყველაფერი მაგალითია. საღამოს 6 საათზე ქალაქის 4 უბანში მასშტაბური მსვლელობები მოეწყობა რუსთავის მაჟორიტარობის კანდიდატის ზია ძიძიგური კოალიციის სხვა ლიდერებთან ერთად. მოსახლეობას კიდევ ერთხელ მოუწოდებს, რომ მივიდნენ ხვალინდელ აქციაზე. აქ შარტავას მოედანზე სცენის დამონტაჟება ხვალდილის 8 საათიდან დაიწყება, აქცია კი 19 საათზეა დაანონსებული. კიდევ მადლობა რუსთავიდან პირდაპირ ეთერში თამარ გოგესაშვილი საუბრობდა. სახელმწიფო აუდიტის სამსახურის განცხადებით პოლიტიკურმა კოალიციამ ქართულმა ოცნებამ გადააჭარბა კანონით ერთი წყაროდან მიღებული შემოსავლებისთვის დადგენილ 500,000 ლარიან ზღვარს. განცხადებაში ნათქვამია, რომ საქართველოს ორგანული კანონის 27 მუხლის 7 პუნქტის მიხედვით შემომწირველი ფიზიკური პირები შემოსავალს მთლიანად ან ნაწილობრივ იღებენ ერთი წყაროდან. მაშინ მათ მიერ ერთ-ერთი პარტიის საარჩევნო სუბიექტის სასარგებლოდ წლის განმავლობაში განხორციელებული შემოწირულობათა საერთო რაოდენობა 500,000 ლარს არ უნდა აღემატებოდეს. აუდიტის სამსახურმა პოლიტიკურ კოალიცია ქართულ ოცნებას აცნობა, რომ მათ უკვე გადააჭარბეს კანონით დადგენილ ზღვარს. მაკონტროლებლის ინფორმაციით ზღვრის გადაჭარბებით მიღებული თანხა 123,858 ლარს შეადგენს და აუდიტის სამსახურმა კოალიციას მიმართა, რომ აღნიშნული თანხა უკან შემომწირველებს დაუბრუნოს 5 დღის ვადაში. ევრაზიული კავშირის ფორმირების პერსპექტივების დასარკვევად რუსეთის ხელისუფლება ეკონომიკის სტრატეგიულ კვლევებში 2 მილიონ რუბლზე მეტ თანხას იხდის. კრემლს აინტერესებს, როგორია საქართველოში მისი ეკონომიკური ექსპანსიის შემდგომი გაფართოვების შესაძლებლობა. რუსული გამოცემა ვედომოსტის გუშინდელ გამოშვებაში წერია, რომ კვლევის მიზანი სამხრეთ კავკასიური სახელმწიფო საგარეო პოლიტიკური ეკონომიკური კურსის შესაძლო ცვლილებების ზუსტი პროგნოზირებაა. მისმა ავტორებმა ასევე უნდა შეიმუშაონ კონკრეტული რეკომენდაციები რეგიონში რუსეთის ინტერესების გაძლიერების მიზნით. საქართველოსადმი მოსკოვის ინტერესი, რომელთანაც რუსეთს დიპლომატიური ურთიერთობები დაწყვეტილი აქვს, ექსპერტებს არ უყვართ. თუმცა სტატიაში კარნეგის ცენტრის ანალიტიკოს ალექსეი მალაშენკოს განცხადებით, ეკონომიკური ურთიერთობების წარმატებით განვითარების შემთხვევაში რუსეთს საქართველოს პოლიტიკური თანამშრომლობა წარმატებული არ იქნება. ამჟამად საქართველოს ეკონომიკური ინფრასტრუქტურის მნიშვნელოვან ნაწილს რუსული კომპანიები აკონტროლებენ. მათი ინტერესი დიდია ქართული ენერგეტიკის, კავშირგაბმულობის და საბანკო სექტორებში. ეთერში ახალი სამზე არასამთავრობო ორგანიზაცია
ორგანიზაცია საქართველო არ იყიდება პოლიტიკურ პარტიებს უსასყიდლოდ მომსახურებას თავაზობს. ორგანიზაციის ხელმძღვანელი დიდა ნასარიძე განმარტავს, რომ პარტიებს შეუძლიათ ივანიშვილის საწინააღმდეგო სარეკლამო რგოლები წინასაარჩევნოდ საკუთარ რეკლამებში გამოიყენონ. ჩვენ შეგვიძლია უსასყიდლოდ გადავცეთ ჩვენ მიერ მომზადებული ვიდეოკლიპები ამ პოლიტიკურ პარტიებს და მზად ვართ ვითანამშრომლოთ ყველა დონეზე იმ პოლიტიკურ პარტიებთან, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ვინც იზიარებს ჩვენ სულისკვეთებას. კოალიცია ქართული ოცნების მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატის ზაზა პაპუაშვილის მხარდასაჭერი დარბაზი შეიქმნა, რომელსაც რობერტ სტურუა, ჟანრი ლოლაშვილი, ოთარ მეღვინე თოხუცესი, ჯემალ სეფიაშვილი, თეთი დოლიძე, თამრიკო ჭოხონელიძე და ხელოვნების სხვა წარმომადგენლებიც უერთდებიან. მხარდამჭერთა დარბაზში ასევე დაწევრიანდნენ აკადემიკოსები, მწერლები და მხატვრები. შეხვედრაზე მისულმა საზოგადოებამ პაპუაშვილს სრული მხარდაჭერა გამოუცხადა. ადამიანები, რომელიც შემდეგ ძალიან ძვირფასი ადამიანები არიან, ასე დავაფუძე ამ შეკრებას. და საერთოდ ძალიან სამწუხაროა, როდესაც ხელისუფლებას უდერად ლანძღვით უკეთრად მოიხსენებს ადამიანებს, რომელთა თავიანთი ქვეყნის უზარმაზარი რამ აქვს გაკეთებული, თითოეულ მათგანს თითო შედევრი მაინც აქვს შექმნილი. აი, ამ ადამიანების ჩარეცხილებად და ასე თქვა მუმიებად მოხსენება, ეს წარმოუდგენელია. მე საზოგადოებას მე და ვაგზნობინ, რომ ამ ხალხის გარეშე, ნიჭიერების გარეშე, სითბოს გარეშე ჩვენ ვერაფერს სიკეთეს ვერ მოუწევთ ქვეყანას და ვერანაირ მომავალი არ გვაჩნდა. მე დიდი სიამოვნებით ვიქნები ამ ადამიანებთან ერთად ჩარეცხილი და მუმიაც. მსაზისთვისაც საჭირო იყო თუნდაც ენახა ის, რომ მას ძალიან ბევრი ადამიანი უდგას გვერდში, იმიტომ რომ მსაზე ის კაცია, ის პიროვნება, რომელიც სწორედაც რომ დღეს უნდა ჩადგეს უკვე საქართველოს თავისუფლების სამსახურში ასეთი ფორმით. როგორც რეჟისორს ახლა რა საქმეა, გულიტყვა, რომ ვიტოვებს თეატრს თავის ხელობას, რომელსაც დაეუფლა ცხინვალა და ახლა იმას ამაშობს. მაგრამ სხვანაირად არ გამოდის, თუ რაღაცა არ ვიმსხვერპლეთ ჩვენ, არ შევწირეთ ჩვენ ქვეყანას. ყველაზე ძვირფას ესე არაფერი არ გამოდიოდა. უმუშაურობის აღმოფხვრა, ბიზნესის ხელშეწყობა, ხელმისაწვდომი კრედიტები, სოფლის მეურნეობის განვითარება, ჯანდაცვისა და მედიკამენტების ხელმისაწვდომობა. ამ საკითხებზე ესაუბრა ქართული ოცნების მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი მანანა კობახიძე საჩხერის რაიონის სოფელ ქორეთის მოსახლეობას. კობახიძე იმედოვნებს, რომ ქართული ოცნება საპარლამენტო არჩევნებში დიდი უპირატესობით გაიმარჯვებს და სოფლებში არსებული სოციალური პრობლემების მოგვარება შეძლებს. ანუ ყველაზე მთავარი პრიორიტეტი ვიზ ბიზნესში ფასალვისებს ის კასი არ იქნება ამ ქვეყნის დასასრულად რაზოდეს საგაშვილი ჩვენი არის მაგაზია ეს კასი არის ჩვენი მეზობელი სოფლიდან აქ დაბადებული გაზდილი საჩხერის რაიონში და დავის 1000-ზე დახმარება გაგვიწია გასმა აი სოციალური ფონია ისეთი რომელიც კანონმდებლობიდან გამომდინარე პრაქტიკულად ძიმე მდგომარეობაში ამყოფებს ამ ხალხს ანუ ეს არ არის მარტო ამ სოფლის პრობლემა ეს არის ის პოლიტიკა სოციალური ის არასწორი მიდგომები როდესაც შეიძლება რომ ასე ვთქვათ ადამიანს ეს ცალი ფილტვი არ აქვს მოუხსნა დახმარება ქართული ოცნების მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი ირაკლი ტრიპოლსკი ფშაველებს შეხვდა პირველი შეხვედრა სოფელ თვალივში დაიმართა სადაც ტრიპოლსკი მოსახლეობას წინასაარჩევნო პროგრამა გააცნო მან დამოუკიდებელი სასამართლოს აუცილებლობაზე ისაუბრა ასევე განაცხადა რომ სახნავსათესი მიწები და ტყეგლეხებს დაუბრუნდება მაჟორიტარობის კანდიდატმა აღნიშნა რომ აუცილებელია გლეხის მოსავალი დაზღვეული იყოს ქართული ოცნების ერთ-ერთი პრიორიტეტი სკოლების რეაბილიტაცია იქნება მოსახლეობას დაზღვევენ ასაკის მიუხედავად გადაიხედება საარსებო მინიმუმი და შესაბამისად დადგინდება პენსია სიზოდენობა. ცოტა მეუხერხულება ხარ. ხალხს გვინდა დასაქმება, გვინდა რომ რაღაცა გქონდეს, რომ შვილები შიმშილით არ დაგვეხოძოს. დღეს მე სახლში პური არ მაქვს, ფქვილი არ მაქვს, წყალი არ მაქვს, დასალევი რომ მიუტანო ღამე და დალიო. აი ამას განვიცდით. უმუშევარი ქრივი ქალი ვარ, საწავიდე, ვისთან წავიდე, ვინ მიშველს? აი ამ კაცზე და აი ესე თალალ კაცზე და ვარ დაყრნობილი დღესდღეობით. გზა არ აქვს. ტრანსპორტი არ არის. აი ამ საუკუნეში რომ ტრანსპორტი სანატრელი ექნება ხალხს. აი ზღაპრული მხარე გვაქვს, მაგრამ ტრანსპორტი არ არის და იცლება აი უტრანსპორტობით, უპატრონობით აქაურობა. არანაირ შიში არ ჩანს აქ. განწყობა კარგია, იმიტომ რომ ელოდებიან ცვლილებებს. უნდათ ეს ცვლილებები და ხალხს რახან უნდა, ალბათ ასე მოხდება.
ოზურგეთის საკრებულოს დეპუტატმა კოალიცია ქართული ოცნების მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატის ზვიად პაჭანტირაძის მხარდასაჭერი შტაბი ამოქმე და ამის შესახებ განცხადება ლელა ნაცვალაძემ დღეს ოზურგეთის დემოკრატიული ჩართულობის ცენტრში არასამთავრობო ორგანიზაციების და პოლიტიკური პარტიების წევრებთან შეხვედრისას გააკეთა ნაცვალაძემ საკრებულოს მოძრაობა სამართლიანი საქართველოს სახელით მიმართა. როგორც ოზურგეთის მუნიციპალიტეტის საკრებულოს დეპუტატი, გამაჩინა ძალიან დიდი რესურსი იმისათვის, რომ ხარდაჭერა ჩემს ხალხთან ერთად გამოუცხადო ბატონ ზვიად კვაჭანტირაძეს და ბიძინა ივანიშვილის კოალიციას. ამიტომ გადაგავხსენი ოფისი, ეს იქნება ეს კარები ამ ოფისის გარე იქნება ღია ყველა საღათმოაზროვნე ადამიანისათვის, ვისაც მართლა უნდა ჩვენი ქვეყნის მომავლის შეცვლა. თუ აი 60-ზე იქნება ოფისის მიზნად დასახულება საზოგადოებრივობა, გაუწიოს პირდაპირი მონიტორინგი უთვალავ კანონდაბოს, რომელიც დღეს ხდება ოზურგეთში, წინასაარჩევნო პერიოდში, ხელისუფლების მხრიდან. აი ამის ყველაფრის მონიტორინგი ჩვენ ნამდვილად და სააშკაროზე გამოტანა, ნამდვილად დაგვეხმარება ჩავატაროთ სამართლიანი გამჭვირვალე არჩევნები. შეხვედრა ჩაის ფაბრიკის ნანგრევებთან ახალი მემარჯვენეების საარჩევნო კამპანიას განაგრძობენ ახლების ლიდერი დავით რამყრელიძე და ოზურგეთის პარტიის მაჟორიტარობის კანდიდატი ლევან კალანდაძე. ამბობენ, რომ წლების წინ ოზურგეთში 61 საწარმო ფუნქციონირებდა, სადაც ათასობით ადამიანი იყო დასაქმებული. დღეს კი ადამიანების დასაქმება მხოლოდ საბიუჯეტო ორგანიზაციებშია შესაძლებელი და ისიც მხოლოდ ხელისუფლების მომხრეებისთვისაა შესაძლებელი. შეძლებული ოჯახი სოფლად და ქალაქად რამყრელიძემ ამორჩეულოს პარტიის წინასაარჩევნო პროგრამა გააცნო. ისებაც შრომის საშუალებაც და ჩვენ გვინდა დღეს აქ წარმოვადგინოთ ის კონკრეტული გეგმა, რომლის მიხედვითაც შესაძლებელი იქნება, რომ მინიმუმ თითო სოფელში, მინიმუმ თითო დასახლებულ პუნქტში ერთი საწარმო მაინც იყოს, რაც მოგვცემს შესაძლებლობას, რომ ოჯახში იყოს 1-2 დასაქმებული ადამიანი, რაც უნდა გახდეს საფუძველი იმისა, რაც არის ჩვენი პროგრამის მთავარი მიზანი: შეძლებული ოჯახი სოფლად და ქალაქად. დღესდღეობით როგორც ყველა საქართველოს ყველა რეგიონი, ისეა ჩვენი კუთხეც გაჯერებული და ისეა ჩვენი კუთხიდან ხალხი წასული. ამორჩეულთან შეხვედრა გამართა პარტია თავისუფალმა საქართველოსმა, სწრაფად უკავამ საჩხერლებს პარტიის პროგრამა და პოლიტიკური პრიორიტეტები გააცნო. თავისუფალ საქართველოს ხელისუფლების დასამარცხებლად ორი მთავარი ამოცანა აქვს, აცხადებს უკავა: მაჟორიტარობის ერთიან კანდიდატებზე შეთანხმება და მასობრივი არჩევნების საარჩევნო ხმების დაცვა. თავისუფალი საქართველო ნომერი 1 ნიშნავს დაბრუნებას აფხაზეთში და სამაჩაბლოში და უარს ნატოზე. თავისუფალი საქართველო არის ერთადერთი პარტია, რომელიც ნიშნავს ქართული ბიჭების დაბრუნებას ავღანეთიდან. თავისუფალი საქართველო არის ერთადერთი პარტია, რომელიც ნიშნავს ქართული პროდუქციის დაბრუნებას რუსეთის ბაზარზე. თავისუფალი საქართველო არის ერთადერთი პარტია, რომელიც საუბრობს, რომ ჩვენი ტყეების მესაკუთრე უნდა იყოს ქართული გლეხი. ენერგოპროჯორჯიას პასუხი კახარკუკავას: რამდენიმე დღის წინ პოლიტიკურმა პარტიამ თავისუფალი საქართველო ენერგოპროჯორჯია აბონენტების მოტყუებაში დაადანაშაულა. მენდია ჭეჭაღმაძის განცხადებით, კომპანია აბონენტებს ხელოვნურად გაზრდილ გადასახადს ახდევინებს, რაც ფუთრების 10 დღის დარღვევებით დარიგებაში გამოიხატება. ბრალდებას ენერგოპროჯორჯია ეხმაურება კომპანიის წარმომადგენლის დირბის სურმავას. განცხადებით, დახარჯული ელექტროენერგიის აღრიცხვა ყოველთვის პირველ რიცხვებში ხდება. აღრიცხვის შემდეგ მონაცემები ცენტრალურ ოფისერ ზავნება მოწმდება და ფუთრის დარიგება შემდეგ ხდება, რასაც დრო სჭირდება. შესაბამისად, ფუთრის დარიგების თარიღს და ანდარიშების თარიღთან კავშირი არ აქვს. არ იწევს თანხის გაზდას არავითარ შემთხვევაში, იმიტომ რომ ყოველთვის პირველ რიცხვში მთავრდება აღრიცხვა და შემდეგ ქვითარს 15 მინუტამდე თუ 16 მინუტამდე ეს არ აქვს მნიშვნელობა. გადასახადი ქვითრის გადასახადი, ახალი ელექტრონის გადასახადი არის თვის ბოლოს 30-31 რიცხვში. ცერებრალური დამბლით დაავადებული 5 წლის მარკო გიორგაძეს სასწრაფო სამედიცინო დახმარება ესაჭიროება. იმისათვის, რომ ბავშვმა სრულყოფილად შეძლოს ფეხსაჯავლა და საზოგადოებაში ადაპტირება, საჭიროა ოპერაციის ჩატარება, რომლის ჩატარება თურქეთშია შესაძლებელი. ოჯახს კი ოპერაციისთვის თანხა არ აქვს. გიორგაძეებმა დახმარებისთვის არაერთხელ მიმართეს ხელისუფლებას, ბოლოს ოჯახის უფროსმა დავით ბაქრაძესთანაც ისაუბრა საკუთარ პრობლემებზე. ოჯახი დახმარებას და თანადგომას საზოგადოებას თხოვს. ჩავიყვანით თურქეთში, ნახა პროფესორმა და გვითხრა, რომ ეს ბავშვი წინდაწინ მიდის, ანუ ექვემდებარება მკურნალობას და უნდა გაუგრძელოთ ეს ფიზიოთერაპია. ეს ოპერაცია ჯდება $15,500. თავის მკურნალობიან ექიმ, ანუ პროფესორმა რო თვითონ გაუკეთეს ოპერაცია, ჯდება სულ $20,000.
საჩხერის რაიონის სოფელ ბაჯითის მცხოვრებლების სოფლის პროგრამის ფარგლებში დანერგმილი რძის რეაბილიტაციით უკმაყოფილო არიან ბაჯითელები ადგილობრივ ხელისუფლებას მოწყობის მცდელობასა და 10,000-ობით ლარის არამიზნობრივ ხარჯვაში ადანაშაულებენ. სოფელში კუსტარულად მოპოვებული ქვიშა სატვირთო მანქანებით ორი დღის წინ მიიტანეს. ადგილობრივები ამბობენ, რომ ეს მასალა მათ რძას მეტად გაუარესებს და შედეგად წვიმენ ამინდებში ტალახის სახლებში შეოვლად. სოფლის რწმუნებული კომენტარს არ აკეთებს. რძის შესაკეთებლად სოფლის პროგრამის ფარგლებში ბაჯითის ბიუჯეტიდან 18,000-მდე ლარი აქვს გამოყოფილი. აგავლა მამადი. ამისანა ტალახი მოაქ ყრია. მე ვეღარ დავდივარ ძედ. გვიჭის გადაცვლა გადმოსვლა თორა რო გაავდარდება ნახეთ რა დღეში ვიქნებით. მოიტანეს დაყარეს მე არ ჩვენ მოდის ახლაღაც. ეს ახლა ბავშვ მოაშავებენ. მოშაშანთ ასეკნეს. ამას მოშ. ეს რა არის? ამას ამ ფულს სადეგებენ არ ვიცი. არ ვიცი, იმიტომ რომ ესი 18000 ლარი ემაში აშვენა მიცე. ეს უნდა შეწყდეს, ეს არის უაზრობა. არაფერი ამით არ გეთქვით, ეს არის თავის მოტყუება. ერთი კითხვა გქონდა მართლა. ბაჯითის გზასთან დაკავშირებით გვაინტერესებს მოსახლეობა. არ მოსწონს, ამბობს რომ ცუდად დაგვიყარეს და მე თვითონ აღარ აკეთებენო. არაფერი არ დაგვიყარეს. გარდამის რაიონის სოფელ ქვემოთელეთში მცხოვრები 12-წლიანი ოჯახი დახმარებას ითხოვს კერძო იპოთეკური სასხის პირობების ერჯერა და დარღვევის გამო აღმასრულებელთან ერთად მისულმა პოლიციამ 12-წლიანი ოჯახი მცირეწლოვან ბავშვებთან ერთად 15 დეკემბერს სახლიდან გამოასახლა. სამთავრობოში უსახლკარო დარჩენილები მეზობლებმა შეიფარეს. ეს სახლი ცოტა ხნის წინ მარინა ლალიაშვილს ეკუთვნოდა. მეუღლისთვის გადაუდებელი ოპერაციის გასაკეთებლად მარინამ სახლი $12,000 სანაცვლოდ იპოთეკი დათვეშა. უკიდურესად მძიმე სოციალური ფონის გამო ლალიაშვილებმა მევალისთვის თანხის გადახდა ვერ შეძლეს. მევახშემ ოჯახს საცხოვრებელი ადგილი პოლიციის მეშვეობით დააცლევინა. ცეზარი კახნეშვილის გამოვარდ, აი ესე რომ გამოყარა გარეთ. 4 შვილი მყავს, 12 სული, ჩემი მაზლი დაღუპულია, იმას ობოლი დარჩა ბავშვი. და ესე თოლში დავჭით იმ საღამოს ღამე შეგვიფარა მეზობელმა, მთელი ორი კვირა მეზობელთან ვიყავით, ვეში ესე გვეყარა, ხა მეზობლის სახლებში შევიტანეთ, იმის მე უკავშირდებოდით, არაფერს არ გვისმენდა, არაფერი. ოპერაციის წინ გამომართვი. ოპერაცია მესმინდოდა, ჩემშვისაც მინდოდა და ამერში წავიდა ეს ფული. სანამ შემეძლო უხდიდი და მე ერთით როგორ შევძელი, აი ეგრე გავიკეთა. უსახლკაროს დარჩენილებს ზამთრის გატარება მეზობლებთან მოუხდათ. ახლა კი 12-წლიანი ოჯახი ნათესავის სახლშია შესახლებული. სახლს არც ფანჯარა აქვს და არც სახურავი. ზამთრის პერიოდი იყო, წამოვიყვანეს სახლში, რა ჩემთან რომ უსახლკაროთ იქნა დარჩენილები. შემეწონენ წამოვიყვანეს და ზამთრის პერიოდი გაატარეს ჩემთან და სახლში. ცოტა რომ თოვლის გადაიღო და აქ შემოვედი და აქ უარესი ჩამოდის წყალი. მე როგორც გარეთვის საქის ეწვევს, აი სინკაჯა სინკარიშვა რა შუგუბები დგა. ლალიაშვილების განცხადებით ადგილობრივ ხელისუფლებას არაერთხელ მიმართეს დახმარების თხოვნით. გამგეობაში კი უთხრეს, რომ პრობლემა მათ არ ეხებათ. გაუსაძლის პირობებში მცხოვრები 12-წლიანი ოჯახი ზამთრის მოსვლას შიშითელოდება. ეთერში ახალი სამზე და უცხოეთში მიმდინარე მოვლენები. ჩრდილოეთის ფრონტზე სირიის ოპოზიცია მორიგ წარმატებას მიაღწია. თურქეთის საზღვართან ახლოს მეამბოხეებმა სამთავრო ბოჯარების ტოლონა გაანადრურეს. ბრძოლები გრძელდება დამასკოსსა და ალეპოშიც. კრიზისის მოგვარების გზებზე დღეს ანკარაში თურქეთისა და საფრანგეთის საგარეო საქმეთა მინისტრები მსჯელობდნენ. ბაბა ჰავა შტორმით აღების მცდელობა კრახით დასრულდა. თურქეთის საზღვართან ახლოს დამასკოს საავტომობილო გზასთან მძიმე ბრძოლის შემდეგ მეამბოხეებმა სირიის არმიის დანაყოფი დაამარცხეს. მოკლულია რამდენიმე ათეული ჯარისკაცი, განადგურებულია მძიმე ტექნიკა. ბრძოლის შემდეგ ოპოზიციის ხელში ასადის არმიის ტანკები, სატვირთო ავტომობილები და ცეცხლსასროლი იარაღი აღმოჩნდა. გამარჯვება მეამბოხეებმა ქალაქის ქუჩებში აღნიშნეს. ალეპოს სამხრეთ ბრიგადამ ასადის არმიის კოლონა გაანადგურა. საჯარისო შენაერთი ტანკებისა და სატვირთო ავტომობილების გაშედგებოდა. დადავლის სირიის განმანთავისუფლებელი არმიის ხელში გადავიდა. სირიის კონფლიქტს განიხილავდნენ დღეს ანკარაში. თურქეთისა და საფრანგეთის საგარეო საქმეთა მინისტრებმა გაეროს უშიშროების საბჭოში ერთიანი პოზიციის ჩამოყალიბების აუცილებლობაზე ისაუბრეს. სირიაში გაეროს საგანგებო დესპანის ბატონი ბრაჰიმის დანიშნა ძალიან მნიშვნელოვანია. მან კრიტიკულ სიტუაციებში წარმატებებს მიაღწია, მაგრამ ამავდროულად საჭიროა რუსეთთან და ჩინეთთან გაეროს უშიშროების საბჭოში კონსენსუსი მივაღწიოთ. წინააღმდეგ შემთხვევაში წარმატების მიღწევა ადვილი არ იქნება. ასადის შესაძლოა ჩვენ ახალ გეგმაზე უნდა ვიმუშაოთ. ტრანსფორმაციის შემდეგ საჭიროა სიტუაციის კონტროლი. რეჟიმის შეცვლის შემდეგ კი ჩვენ ქაოსი არ გვინდა.
საფრანგეთის საგარეო საქმეთა მინისტრის ვარაუდი გამართლდა. ბაშარ ასადის უახლოესი გარემოსთვის კიდევ ერთი წევრი გარბის დამასკოდა. ამჯერად იორდანიაში ვიცე-პრეზიდენტი ფაროკ ალ-შარა გაიქცა. Deutsche Bank ist erglust standal imtsepteba amerikeli samartaldamtsolebi germanuli bankisa da kidev sami finansori organizatsiis tsinaagda gamudzieba sitsqeben. Sakme xeba 2008 tsels Iransa da Sudanshi tankhebis ukanano gadaritsva saubaria ramdenime millioni dollaris datetrebaze. Pravdebas Deutsche Bank uvarqobs. Saberznatshi krizisi ghrmavdeba amjerad uko mtsire da sashualo biznesia gaqotrebis zvarze problemebi dastda uzarmazar sakhamtsipo davalianebas da euros კრიზის. შემოსავლების 35% ჩამცირება მცირე წარმოებაზე დამანგრეულად იმოქმედა. ექსპერტები წლის ბოლომდე 67000-მდე მცირე საწარმოს დაკოტრებას ვარაუდობენ. სიტუაცია უკიდურესად დაიძაბა მაღაზიებში, მყიდველი საერთოდ აღარ არის. საბანკო კრედიტებს ვერ ვიხდით, იძულებულები ვართ თავი გაკოტრებულად გამოვაცხადოთ. თავრობა ისე იქცევა, თითქოს მცირე ბიზნესი საერთოდ არ არსებობს. Ethiopia მეორე ქვეყანაა იაპონიის შემდეგ, სადაც Boeing 787 შეიძინეს. აფრიკის უდიდეს მავიარ კომპანია ეთიოპიის ავიახაზებმა უახლესი ტექნოლოგიებით შექმნილი ლაინერი 1 მილიარდ დოლარად შეიძინა. Boeing 787-მა სახელად Dreamliner-ი პირველი დაშვება ეთიოპიის ბოულის საერთაშორისო აეროპორტში განახორციელა. ახალი ლაინერი წინამორბედებთან შედარებით უფრო კომფორტული და ეკონომიურია. ლაინერის ბორტი 209 მგზავრს იტევს. პირველი ფრენა ლაინერმა გასულ წელს შეასრულა ბოსტონიდან ტოკიოს მიმართულებით. ეთიოპიის ავიახაზების მიერ Boeing 787-ის ყიდვა ისტორიული ფაქტია. თანამედროვე ლაინერი ეკონომიურია, რაც კომპანიას საწოლზე ხარჯს შეუმცირებს. იმაჩნია, რომ ლაინერში ჩადებული ინვესტიცია გრძელვადიან პერსპექტივაში ძალიან მომგებიანია. ჩილეში სიტუაცია იძაბება. მთავრობასა და მომიტინდე სტუდენტებს შორის დაპირისპირება ორი დღის წინ დაიწყო. სანტიაგოს პოლიცია სტუდენტები პარალიზებული სკოლებიდან ძალით გამოყავს. 119 სტუდენტი დაკავებულია სტუდენტური პროტესტის. მთავარი მიზეზი სწავლის მაღალი საფასურია, თუმცა არციებზე ქვეყანაში განათლების ხარისხის გაუმჯობესებასაც ითხოვენ. შეგახსენებთ, რომ სტუდენტებმა 20-მდე სკოლის პარალიზება ორი დღის წინ მოახერხეს. არციებს ჩილეს პრეზიდენტი სებასტიან პინერა გამოეხმაურა და სტუდენტებს მოლაპარაკებისკენ მოუწოდა. Que la violencia termine imperando. Chile მთავრობა ქვეყანაში ძალადობას არასოდეს დაუშვებს. სტუდენტებმა პროტესტის რადიკალიზება მოახდინეს და ეს ძალადობა უნდა შეგვეჩერებინა. უნდა გამოინახოს პრობლემის მოგვარების სხვა ხერხი. საგზაო შემთხვევა ავსტრალიაში ინდონეზიელი ტურისტების ავტობუსი გზატკეცილზე ავტომობილს შეეჯახა და გადაბრუნდა ინციდენტის შემდეგ მგზავრები უვნებლად გადარჩნენ. 23 ინდონეზიელი სამედიცინო შემოწმებისთვის ადგილობრივ საავადმყოფოში გადაიყვანეს. ძიმე დაზიანება მხოლოდ ერთმა მგზავრმა მიიღო, მაგრამ მისი ცოცხლე საფრთხე არ ემუქრება. პოლიციის ცნობით მინიმალური დაზიანებები უსაფრთხოების ხვედების გამოყენებამ განაპირობა. ჩინეთს ტაიფუნმა გადაუარა, ნახეთ რეკლამის შემდეგ. ორი ასეკსასი კომლი უნდა გასახდეს საქმე. ესე იტაპს. აი პროექტი ქონია. Грандиозული პროექტები, რომელთა მიღმა ადამიანი აღარავის ახსოვს. მოჭერი, ვენახი, არ ბარდებაო და რა დავთესო და რა მოვიმკოთ, ვერ არ ვიციო. რა უნდა აჩეხო, ეგენი ხوار უბერავენ. გიგანტური ჰესები, რომელთა მშენებლობა ერთხელ და სამუდამოდ შეცვლის ჩვენი ქვეყნის ბუნებრივ გარემოს. რა შეიძლება მოხვეს წყალთან სახიფათო თამაშს. ნახეთ ლაშა კოტრიკაძის ფილმში წყალთან თამაში. შაბათს 18 აგვისტოს 8 საათზე. თბილისი და ბათუმი ძალიან გალამაზდა. ახალი შენობები აშენდა, მაგრამ აქ სოფელში ძალიან ნელამედის ყველაფერი. ნაციონალური მოძრაობა აცხადებს, რომ საქართველოს პროგრესი ყველა ოჯახმა უნდა იგრძნოს. ამიტომ უნდა გავაძლიეროთ სოფელი. შეოქმნათ ირიგაციის სისტემა, რომელიც 90000 ჰექტარ მიწას მოწყობს. ქვეყნის მასშტაბით გავხსნათ მექანიზაციის ცენტრები, რომლებიც ქართულ სოფლებს ტრაქტორებით, ლეხკაც კი ახალი ცოდნით მოამარაგებს. ნაციონალური მოძრაობა. იმიტომ, რომ ჩვენ ახაც ვიგრძნოთ პროგრესი.
საარჩევნო ბლოკი ბიძინა ივანიშვილი ქართული ოცნება საარჩევნო კამპანიას ქვემო ქართლში განაგრძობს. უნდა შეიქმნას რეალური სამუშაო ადგილები. ასეთი საუშაო ადგილების რაოდენობა ათეულობით ათასი იქნება. გამარჯვებისთანავე საარჩევნო ბლოკი ქართული ოცნება განახორციელებს პროგრამას ღირსეული დასაქმება ყველას. შეიქმნება სამართლიანი და კონკურენტული სამუშაო ბაზარი. სამუშაო ადგილები გახდება თანაბრად ხელმისაწვდომი. შეიცვლება შრომის კოდექსი, გაიზრდება ანაზღაურება. შემოდგომიდან ჩვენ ვიქნებით ხელისუფლება, რომელიც რეალურად იზრუნებს ხალხზე, საქმეს გააკეთებს და არაფერს დააკვეთრეს თავის მოქალაქეებს. შემდეგი ნაბიჯი გამარჯვებისკენ. რუსთავი, 19 აგვისტო, 19 საათი, ჟიული შარტავას სახელობის მოედანი. შემოგვიერთდი და ერთად ავიხდინოთ ქართული ოცნება. ეთერში ახალი სამზე ჩინეთს ტაიფუნმა გადაუარა. წელს ეს უკვე მე-13 ტაიფუნია, რომელიც ჩინეთს დაატყდა თავს. ტაიფუნს, რომლის სიჩქარე 40 მეტრ წამია, ქარიშხალი და ძლიერი წვიმა მოჰყვა. სტიქიამ სანაპირო ზოლი დატბორა და ხეები მოგრძა. ზღვის ტალღების სიმაღლე 5 მეტრს მიაღწია. მოსახლეობას ამ დრომდე არ მიეწოდება სასმელი წყალი და ელექტროენერგია უამინდობის გამო შეჩერებულია აეროპორტების მუშაობაც. სხვა ვითარებაა ქვეყნის სხვა ნაწილში. არნახულმა სიცხემ და გვალვამ ბალკანეთისა და შავი ზღვის რეგიონის ქვეყნების სოფლის მეურნეობა დააზარალა. ფერმერების სარწყავი წყალი არ აქვთ და ბერუტყვისა და ნათესების გადარჩენის პრობლემის წინაშე აღმოსვლენ. თავად ნიადაგის ტემპერატურამ 47 გრადუს მიაღწია. წინასწარი შეფასებით სოფლის მეურნეობის ზარალი მილიარდ დოლარს მიუახლოვდა. გვალვამ ბოსნიაში მარცვლეულის 50%-ზე მეტი გაანადგურა. ბოლოს ამითვის განმავლობაში უმძიმესი კლიმატური პირობები და თანდართული უნალექობა წარმოებული რძის რაოდენობას ამცირებს და ხარისხს აფუჭებს. სარწყავი კოლექტორების შექმნა გადავწყვიტეთ. მომავალში აუცილებლად უნდა ავიცილოთ მსგავსი ზარალი. დალაში კვლავ საგანგებო მდგომარეობა. მავნემწერების წინააღმდეგ თვითმფრინავებით ბრძოლა გრძელდება. მწერებს ერთწოდებული დასავლური ვირუსი გადააქვთ. საგანგებო სამსახურმა ქალაქის ტერიტორიის ნახევარზე მავნემწერები ჰაერში გაანადგურა. დალასის მერის განცხადებით ვირუსით დაავადებულთა რაოდენობა უნდა შემცირდეს. შეთანხმებით, რომ ვირუსით დაავადების 230 შემთხვევიდან 10 ლეტალური შედეგი დასრულდა. შეჯობენ, რომ ვირუსული ეპიდემია სხვა ქალაქებში გავრცელდება. უცნაური ბაზარი ტაილანდში, ბანკოკის ერთ-ერთ გარეუბანში სასურსათო ბაზარი ზეთ რკინიგზის ლიანდაგზეა გაშლილი. მოვაჭრეები არ ზღვის პროდუქტებს, ბოსტნეულსა და ყვავილებს მიდიან. ბაზრის ტერიტორიას დღეში 8 მატარებელი კვეთს და გამაფრთხილებელი საყვირის შემდეგ მოვაჭრებს მხოლოდ 3 წუთი აქვთ გზის დასათავისუფლებლად. საინტერესო ისაა, რომ მატარებლის ჩავლის შემდეგ ბაზარი უმალჩვეულ ფორმას უბრუნდება. ბაზრის გაფართოვება 1985 წლიდან დაიწყო და 500 მეტრზეა გაშლილი. რკინიგზის თანამშრომლების განცხადებით, ამ დროის მანძილზე არც ერთი უბედური შემთხვევა არ მომხდარა. დიახ, ჩვენ ძალიან ცოტად რო გვაქვს რომ ლიანდაგიდან გადმოვიდეთ, მაგრამ ყველა მოვაჭრე სწრაფად შეუძლია ამის გაკეთება. არასდროს მსმენია და მინახავს ამგვარი რამ. ძალიან გამიკვირდა, როდესაც მოვაჭრეებმა ტენტები სწრაფად აკეცვა დაიწყეს. ჟენევაში ველოსიპედისტები პოლოს მსოფლიო ჩემპიონატისთვის იყრებებიან. სპორტის ამ სახეობას 1998 წელს ამერიკის ქალაქ სიეტლში ჩაეყარა საფუძველი. საველოსიპედო პოლო კლასიკური პოლოსა და ჰოკეის წესების ნაზავია. ეწოდებული ველოპოლოს მთავარი ხიბლი კი ისაა, რომ ველოსიპედები თავად მოასპარეზეთ და ხელით კეთდება. მონაწილეებს იმედი აქვთ, რომ სპორტის ეს სახეობა მალე ოლიმპიური გახდება. Un événement qui a été entièrement monté par les joueurs. Შეჯიბრი მონაწილეთა ორგანიზებულია. ჩვენ სპორტს ჯერჯერობით ფედერაცია არ აქვს. მართალია სპონსორის დახმარებით, მაგრამ საკუთარი ხელით ვქმნით. ეს განსაკუთრებულ ატმოსფეროს ქმნის. სულ უფრო მეტი და მეტი ხალხი ინტერესდება ამ სპორტით. ესპანელი რობენ ჰუდების ეპოპეა გრძელდება. ქალაქ მარინალენდის სუპერმარკეტის ძარცვის 7 მონაწილე პოლიციამ დააკავა. ძარცვის ორგანიზატორ ქალაქის მერს ჯერ იმუნიტეტი იცავს. სანჩეს გორდელო მზად არის პოლიციას ჩაბარდეს, თუმცა ის მასშტაბური საპროტესტო აქციის შემდეგ, რასაც 500-მდე მხარდამჭერთან ერთად გერმავს. შეიძლება რომ ორი დღის წინ ქალაქის მერის თაოსნობით მარინალენდში სუპერმარკეტი გაძარცვეს და ნაძარცვი პროდუქტი ღარიბ მოსახლეობას დაურიგეს. ესპანეთში ეკონომიკური კრიზისია და შრომისუნარიანი მოსახლეობის თითქმის მეოთხედი უმუშევარია.
ჩვენ პირველ ყოვლისა ბანკებს დავიკავებთ. სწორედ მათი ბრალია კრიზისი და საყოველთაო სიღარიბე. ზოგი ბანკირი ციხეში უნდა იჯდეს. ფიქრობ გენერალურმა პროკურატურამ და ომბუდსმენმაც ჩვენი მხარე უნდა დაიკავოს, მაგრამ ამის ნაკლებად მჯერა. ამ დროს ისულეს იყო ახალი ამბები, თეთრში ზუსტად 1-ზე დავდგმობთ.